ერთ კვირაში შეძლებს ვარჯიშის განახლებას და დაბრუნდება სავარაუდოდ, თუმცა მანამდე ტაკიძე იცავს ბათუმელთა კარს. ტატანაშვილი საჯარიმოში შეიძლება სარდალიშვილი დაარტყა და მეკარე თამაშობს ამ ეპიზოდში ძალიან კარგად. გუშინდელისგან განსხვავებით უნდა ითქვას, რომ შვენიერი ამინდია დღეს ბათუმში. გუშინდელის შეხვედრებს თუ მიადევნეთ თვალყური ყველა ცდილობს გასდეს იქ მეტოქე ძალიან კარგი ეპიზოდი კვირკველია და გადარჩა ამ ეპიზოდში. ბურთი მეტოქეს იქ კვირკველიას გადაცემის შემდეგ მირცხულავი თამაში. აი ამ ეპიზოდში ძალიან კარგად თამაშა მირცხულავი. შეიძლება პირველი აღმოჩნდეს ბურთთან მეკარემ ცოტა დააგვიანა, მაგრამ ბოლო მომენტში მაინც მოასწრო და განმეორებით უნდა ვნახოთ და დავწუნდებით რა მოხდა. ბურთზე ითამაშა მეკარემ, არც არაფერი არ მოხდა. საჩხერელმა, თუმცა ბურთში ინარჩუნებენ დეკანოიძე. ხელზე ხელი თამაშ გავდა ძალიან. აი ამ ეპიზოდში რა თქმა უნდა ხელი თამაშია, თუმცა სად იყო ვერ დავაკვირდი. ხაზი სამწუხაროდ ვერ ვხედავ მართლა აქედან და ეს უკვე კარგია. აქ საფრთხე ეპიზოდი ბათუმელი ფეხბურთელები არიან შეტევაზე. უკან გადაცემა, ნახოთ გაგრძელება, შემდეგ შეიძლება დარტყმა და გავიდა, არა ძელს მოხდა ბურთი. მეორე აშკარა გოლი ჩანდა, ეხლა განმეორებით ნახავთ ამ ეპიზოდს. ფონიავა დაატრიალა ბურთის შორეული კუთხისკენ, მეკარე აბსოლუტურად უძლური იქნებოდა ამ ეპიზოდში. ჩაწოდება მაღალი, მეკარე ცდება და გადარჩა ეხლა უკვე ბათუმის დინამო 51 წუთზე. ამჯერადაც თევდორაძე არის ბურთით პასი საჯარიმოში არ არის თამაშგარეთ მდგომარეობა და ძალიან კარგად თამაშობს ჰამზიჩი საპასოვი, რომელმაც აი ხედავთ ეს უფრო თავიდან არის იერიში თევდორაძეს გადაცემა. შონია იყო ეს ფეხბურთელი, რომელიც გაიხსნა დაარტყა კიდევაც და მეკარე თამაშობს ზუსტად ახლო კუთხეში. შეცდომა არ დაუშვა ჰამზიჩმა და განუგრავა. მარცხნივ გადაცემა, ძალიან კარგი შეტევა და რეალური საგოლე მომენტი ჰქონდათ ეხლა საჩხერელ ფეხბურთელებს. სარდალი დეკანოიძე უკაცრავად 65 წუთზე განუგრავა ძალიან კარგი გადაცემა. ხედავთ აქ ტვილდიანის შეცდა პოზიციურად მიიღო ბურთი მკერდზე დეკანოიძემ, გასდა ერთ ფეხბურთელს და ყოჩახ მეკარე